ვარ პაფი, მე ვარ პაფი. ტელეფონის რაფი, ტელეფონის რაფი. პაფი ყველგან, პაფი ყველგან. ჯდება, ჯდება. სადაც კარგი ხდება. სადაც. მივიჩქარი ჩემ ბოსტანში, მდვანე ლამაზ ბაღშია. რა რა კარგი დილაა და ბოსტანში უხინია. ჯადოსნური ბოსტანი მაქვს ლამაზი და მშვიდია. ბოსტნეული ცეკვავს და მინდის რა გრილია. წითელო პამიდორი მზეს უღიმის ტყვებაო, მის გვერდით კი კიტრი ზის და სიგრილეზე ჰხვებაო. ბადრიჯანის კაბაკია სამის ფერია, ბოსტანში ხომ ყველაფერი ასე ფერად ფერია. კარტოფილი მალულად ზის თავისი პატარა ბუდიტა. მიწის ქვეშ კი სტაფილოა ნარინჯისფერ ქუდითა. კომპოსტოს კი ბევრი ქაბა ერთმანეთზე აცვია. ყველა ჩვენი ბოსტნეული ძალიან ლამაზია. გამარჯობა ბავშვებო. იცით სად მოვედით? ეს ჩემი ჯადოსნური ბოსტანია. აქ ცხოვრობენ ჩემი მეგობრები, რომლებიც გვეხმარებიან ვიყოთ ძლიერები და ჯამრთელები. მოდით სათითაოდ გავეცნოთ მათ. გამარჯობა სტაფილო. ამბობენ, რომ თქვენ ძალიან ბევრი და სასარგებლო ვიტამინები გაქვთ. დიახ, ჩემი ვიტამინები დაგეხმარებათ, რომ საღამოს, როცა შუქი ქრება, კატასავით კარგად დაინახოთ ყველაფერი. მეორე, თქვენს კანს მზისგან იცავს და ბზინვარებას მატებს. მესამე, თუ გინდათ, რომ მალე გაიზარდოთ და თქვენს საყვარელ სათამაშოებს ზედა თაროზე მიწვდეთ, მე თქვენი საუკეთესო მეგობარი ვარ. მეც ძალიან ბევრი და სასარგებლო ვიტამინები მაქვს. თქვენ ვინ ბრძანდებით? მე ვარ ჭარხალი და ვარ მუდამ წითელი. ძალიან მდიდარი ვარ რკინით. მე ვეხმარები თქვენ სისხლს, რომ მთელ სხეულში ბევრი ჟანგბადი დავარიგო. ეს ნიშნავს, რომ თქვენი გული და ფილტვები უფრო მაგრად იმუშავებს და სირბილისას მალე არ დაიღლებით. მეც მაქვს სასარგებლო ვიტამინები. გამარჯობა ნიორო. მე ვარ ნიორი და ჩემი მებრძოლი ვიტამინები ჭრილობებს სწრაფად არჩენს. და გაციების მოგერიებაში გეხმარება. მე ვარ პომიდორი. მე თქვენი გულის მცველი ვარ. ჩემი წითელი ფერი გულს ეხმარება, რომ ძლიერად იძგეროს და თქვენ არასდროს დაიღალოთ. აი მე, ჩემი ლამაზი იასამნისფერი კაბის ქვეშ ვმალავ ნივთიერებებს, რომლებიც თქვენს მეხსიერებას ეხმარება. თუ გინდათ, რომ ლექსები და ზღაპრები ადვილად დაიმახსოვროთ, ბადრიჯანი უნდა გიყვარდეთ. დილა მშვიდობისა კარტოფილო. რას გვეტყვით თქვენ შესახებ? მე თქვენი სხეულისთვის დიდი ენერგიის მოცემა შემიძლია. მე მოგცემთ ძალას, რომ მთელი დღის განმავლობაში იხტუნაოთ, იცეკვმოთ და ითამაშოთ. მე თქვენი კუნთების საუკეთესო მეგობარი ვარ. როგორ ბრძანდებით კიტრებო? თქვენ ძმები ხართ? დიახ, ძმები კიტრები. ჩვენ თითქმის სულ წყლისგან შევდგებით. როცა გარეთ სიცხეა და ბერს დარბიხართ, ჩვენ გეხმარებით, რომ ორგანიზმი არ გამოშრეს. ჩვენ თქვენს ორგანიზმს შიგნიდან გავაგრილებთ. გამარჯობა ხახვო. გაეცანი ბავშვებს თუ შეიძლება. დიდი სიამოვნებით. მე ვარ ხახვი. მე ცოტას აგადირებთ, მაგრამ ეს იმიტომ, რომ ძალიან ძლიერი ვარ. ჩემში უხილავი ჯარისკაცები იმალებიან, რომლებიც ებრძვიან ბოროტ მიკრობებს და არ უშვებენ ვირუსებს თქვენს ორგანიზმში. ბავშვებო, ეს არის კომბოსტო. რას გვეტყვით თქვენს შესახებ? მე ბევრი ფენა მაქვს, როგორც ტანსაცმელი. მე თქვენს ორგანიზმში ცოცხივით ვმუშაობ, ყველაფერს ვასუფთავებ და ვაწესრიგებ, რომ მუცელი არასდროს გეტკინოთ. მოდი ბროკოლი მოვინახულოთ და გავესაუბროთ. მე პატარა ხეს ვგავარ, მწვანეს, ვიტამინებით. მე თქვენს ცვლებს ისეთივე მყარს ვხდი, როგორც რკინაა. თუ წაიქცევით და მუხლს გადაიყვლებთ, ჩემი ვიტამინები ჭრილობას ელვის სისწრაფით აშუშებენ. მე ძალიან ცხარე ვარ და მეძახიან წიწაკას. წიწაკა ნამდვილი სუპერგმირია. მასში იმაზე მეტი ვიტამინი C-ია ვიდრე ლიმონში. და ეს ნიშნავს იმას, რომ ნაკლებად გავცივდებით, უფრო სწრაფად გავიზრდებით. თქვენი კანი და თვალები უფრო ჯანსაღი იქნება. ხომ არ დაგავიწყდით, მეც ამ ბოსტნის ბინადარი ვარ, ბოლოკი. სად იყავი ბოლოკო აქამდე? ახლა გავიღვიძე და მიწიდან ძალიან სწრაფად ამოვძვერი, რომ თქვენთან მალე მოვსულიყავი. მე ნამდვილი ვიტამინების ბურთულა ვარ და ხრაშუნაც. მე თქვენს კბილებსა და ღრძილებს ვავარჯიშებ, რათა ისინი ძლიერი და საღი იყოს. და კიდევ, ვირუსებიც ვერ მოგერევიან. ხარაშა ხრუში გემრიელი, ჯანსაღი და ლამაზი, ვიტამინების გუნდი ვართ, საუკეთესო ნაზავი. გვაქვს სინჯი და გაიზარდეთ, სულ იქნებით ლარღები, ჩვენთან ერთად დამშვენდება სახლებიც და ბაღებიც.